მოგესალმებით მეგობრებო, როგორც შეგვიძლია დღეს იგეგმებოდა სიმღერის პრემიერა 3 საათი, თუმცა უდნაო გადავწიეთ პრემიერის დრო, იმიტომ რომ მოსამზადებელმა სამუშაოებმა მეტი დრო წაიღო ვიდრე ვფიქრობდით. თუმცა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ახლა ძალიან ბევრი მსმენელი უსმენს ჩვენებს და ალბათ დიდი სიამოვნებით მოისვენენ იმ სიმღერის პრემიერას, რომელიც უნდა შედგეს. თუმცა პრემიერამდე ჩვენ ძალიან საინტერესო მინი გადაცემას უმრად ბეგისთან გველის. მინი იმიტომ რომ დროში შეზღუდულებია, თუმცა სიმღერების რაოდენობით არ ჩამორჩება გადაცემის ორიგინალ ვერსიას. დღეს ჩემი სტუმრები გახლავთ ამწუთებში ისინი სტუდიაში არიან: ფატი ბროლაშვილი და გიორგი ჯმუხაძე, ახალგაზრდა მომღერლები, ადამიანები, რომლებიც ქმნიან ქართულ მუსიკას დღეს, და მე მინდა ისინი უკეთ გავიცნოთ. ფატის უფრო კარგად ვიცნობთ, იმიტომ რომ ხშირად ტრიალებს მის სიმღერები ჩვენს ეთერში და აი დღესაც მთხოვეს თხოვნებში. მოგესალმებით თაბა ფატი გიორგი. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება და მე ვიცი რომ ძალიან იწვალეთ საცობები და ასე შემდეგ, მაგრამ სხვადასხვა მარტო არ მოსულან, კიდევ ორი სტუმარი ყავს, ფანდურები ორივე, და მათ საუბარს და ჟღერადობას მე ხო მე მოვისმენთ. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში ხალბატონიდან, ფატიდან, რომელიც არის ნუ ჩვენს რადიოში უკვე რამდენიმე თვეა. სხვათა შორის პირადი გაცნობის წინ უსწრებდა ფატის ერთ-ერთი დუეტი, რომელიც ჩვენს ეთერში ტრიალებდა. შემდეგ ფატი მოგვაწოდა მისი სოლო სიმღერები და ამ დროიდან ფატის სიმღერები, მათ შორის ყველაზე ალბათ უფრო საყვარელი მენატრება ჩემი მიწაწყალი, რომელიც ხშირად ტრიალებს და ითხოვთ ჩვენს ეთერში, უკვე უყარს მსმენელს. ფატი, როგორ ხარ, როგორ მიდის შემოქმედებითი წვა? ვიცი რომ ძალიან აქტიურად ხარ ჩართული სიმღერების შექმნაში და ზოგადად მოგვიყევი სიტყვით შენი კარიერის შესახებ. მოგესალმებით პირველ რიგში ჩვენებურის ერთგულის მენას მივესალმები სიყვარულით და პატივისცემით. განწყობა როგორი გაქვს? ძალიან კარგი, ძალიან ვარ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს რადიო ჩვენებური და ჩემი სტუმრად მოსვლა აქ არის ძალიან ბედნიერება. ძალიან კარგი. ჩვენც გვიყვარს თქვენი სიმღერები. ფატი, მე მახსოვს სატელეფონო ჩართვა გქონდა ჩვენ და დავაპრემიერეთ ერთ-ერთი სიმღერა და ვიცი რომ რა ვიცი, ბევრი სიმღერა გაქვთ. თუმცა 22 სიმღერა მაქვს სტუდიური ჩანაწერი. ხო. და ძალიან ახალგაზრდა გოგონაა ფატი, ახლა ვიდეო იწერება, ესე ვთქვათ, და ამას ნახავს შემდეგ ჩვენს Facebook გვერდზეც სვენელი. როგორ ქმნის სიმღერებს, რამდენად არის შენი ეს სიმღერები თუ სხვადასხვა კომპოზიტორების სიმღერები? სიმღერები, ორი სიმღერა მაქვს, რომელიც არც რადიოში მიმიტანია, არც საერთოდ ზოგადად ისე მაქვს რა ჩაწერილი ამ 22 სიმღერიდან. ანუ 20 სიმღერა მაქვს საკუთარი, უმრავლესობა ტექსტი საკუთარი, მელოდია ყველა ჩემი, აბსოლუტურად. ერთი სიმღერაზე სიზმარი, მაქსიმღერას ტექსტი მარტო мама ჩემის არის. და რამოდენიმე სიმღერის ტექსტი არის ჩემი დაიკოსი ფიქრია ბროლაში. ანუ ოჯახის წევრებიც ჩართულები არიან პროცესში. დიახ, და რატომღაც ბოლო დროს ტექსტიც მუსიკაც ყოველთვის მე თვითონ ვქმნი, მოდის იბადება და რომელია ყველაზე ცნობილი სიმღერა თქვენი რეპერტუარიდან? სიზმარი და მენატრება ჩემი მიწაწყალი. ზოგადად ყველა მე როგორც ვიცი YouTube-ზეც მეორი ნახვა აქვს ამ სიმღერას. კი, სიზმარს მილიონ ნახევარზე მეტი ნახვა. აი, მილიონ ნახევარი ადამიანი იცნობს ამ გოგონას და თქვენ არ იცნობთ ძვირფას რადიო მსმენელებო. ამიტომ მოიყვანეთ აქ, დავსვით და აუცილებლად უნდა ვამღეროთ, ისე არ გაუშვებთ ფატის, მაგრამ ფატი, დღესაც უნდა მოვისმინოთ ერთი კარგი სიმღერის პრემიერა, თუმცა მე ვიცი რომ ახალ სიმღერებზეც მუშაობთ. კი, მუშაობ ახალ სიმღერებზე. ხო, აი რას ელოდოს, აი რას ელის თქვენი მსმენელი თქვენგან მოახლოეს მომავალში? სიმღერა დაიბადა რამოდენიმე დღის წინ და ჩაიწერება ძალიან მალე. როგორ დაიბადა? როგორ ხდება ეს პროცესი? არ ვიცი როგორ, უცბად მოდის, მუზა მოდის და წერ. სხვათა შორის გიომიცის ტექსტიც და მუსიკაც ერთად მოდის. ხშირად დამიწერია სამსახურში. დღის მონაკვეთს აქვს მნიშვნელობა დაუშვათ? ხშირად დამიწერია ყოფილა შემთხვევა სამსახურში. რა სამსახური გაქვთ ეს სიმღერები რომ იწერება? მღერით. აჰა, გასაგები. რა ვთქვით და მოსულა იდეა და მე რა მიკითხია გიოძამი როგორ მოგწოს? რომ ფიქრობთ ხოლმე ბეგი რომ რა უნდა შევა სულ რაღაცა დაუგრა, შემდეგი ხალხი ელოდება და ფატის გავხედო გართულია თავის სტიქიებში რაღაცა ჩაფიქრებული გონ თვალები. მენატრება ჩემი მიწაწყალი მაშტკაში ვიჯიკი 159-ში და მაშინ. კარგად. აი 159-ის მძღოლებო, გეამაყებოდეთ რომ მაშტკაში დაიწერა ეს სიმღერა. საცობი იყო, კარგად მოხსნა. კარგი საცობი იყო და აი მაგ დროს გავიხედე და მენატრება ჩემი მიწაწყალი საქართველოს ტაძრები და ჯვარი.
ძალიან მაგარია. სხვა შორის ემიგრანტებს ძალიან უყვართ სიმღერა და ალბათ ტექსიდან გამომდინარე პირველ რიგში მე გიორგისაც მინდა გავისაუბრო, ნახე რომ ერთ-ერთ ტელეშოუში ციყავი მიწოული გიორგი და საკმაოდ საინტერესო ვოკალის პატრონი ბრძანდებით. თავად თქვენ რამდენი ხანია რაც მუსიკასთან გაქვთ ურთიერთობა და თუ გაქვთ ჩანაწერები როგორც ფატის? მოგესალმები ბეგი პირველ რიგში, მოესალმები რადიო ჩვენებურის ერთგულ მსმენელებს დიდი სიყვარულით და პირველ რიგში მინდა რომ აღნიშნო არ შემიძლია ამის გარეშე ამაღლებულ გაწყობაზე ვიმყოფები, რადგან პირველად ვარ თქვენს რადიოში. გაიხარეთ, ყოფილიყოს ჩემი მობრძანება და დიდი მადლობა თქვენ იმისათვის რომ გოხმარებით როგორც ფატის ასევე მე და ასევე ძალიან ბევრ შემსრულებელს იმისთვის რომ თავისი სიმღერები გასწავლოს მსმენელს. ვარა დიდი მადლობა თქვენას. გაიხარეთ, გაიხარეთ. ბეგი, სულ მაქვს მე მეშვიდე ჩანაწერია ეს, რაც დღეს გაპრემიერდება სტუდიური. გოგონასთან დუეტი არ ქონია აქამდე და მე ძალიან გახარებული ვარ და პატივია ჩემთვის რომ ფატისთან დუეტი არის, ჩემს უსაყვარლეს მეგობართან დუეტი არის პირველი. და გაპრემიერდება ეს თქვენს ეთერში. დანარჩენი სიმღერების 4 სიმღერა არის ჩემი მუსიკა, რომელიც მე თავად დავწერე. დანარჩენი 3 სიმღერა ამ სიმღერის ჩათვლით, ფატისთან დუეტის ჩათვლით არ არის ჩემი მუსიკა. უფრო ხშირად ტექსტებში მეხმარებიან ხოლმე, ტექსტებს ვაწყნიან ხოლმე იმისათვის, რომ შემდეგ შეძლებს დაგვარათ ამღერო ჩემი მეგობარი თარურუა, ნინო კემულარია. ეს გიორგი არაბული, თემო არაბული. გიორგი, იგივე კითხვა მექნება, თქვენი სიმღერებიდან რომელია ყველაზე პოპულარული? თქვენი აზრით და თქვენი დაკვირვებით. ჩემის აზრით, ჩემი სიმღერებიდან რომ თქვა, ისეთი პოპულარული არც ერთი არ არის, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც უფრო თუ გამოყოფთ, მაინც აფხაზეთს. აფხაზეთს სიმღერა ძალიან პოპულარულია, მე ვიტყოდი. თავდაპირველი ბიჭია გიორგი. რა თქმა უნდა. მაშინ აუცილებლად ვთხოვთ გიორგის ოდნავ მოგვიანებით ეს სიმღერა მოასმინოთ ჩვენებურის სენელსაც, იმიტომ რომ აუდიო ჩანაწერი ჩვენ სტუდიური არ გვაქვს, ამიტომ ცოცხლად ვთხოვთ გიორგის, თუმცა მანამდე მინდა ისევ ფატის დაუბრუნდე და არ შემიძლია აქედან ისე გაგიშვათ ფატი, რომ ცოცხალი შესრულებით არ დავატყობთ ჩვენებურის სენელი. ახლა ძალიან ბევრი საცობში გვისმენს, ძალიან ბევრი ტრანსპორტში, ძალიან ბევრი სახლში გემრიელად მოკალათებულა ამ ინჩი გარეთ გამოსვლაც არ უნდა და რა სიმღერებს ახლა ფატი ნეტავ? საკუთარ სიმღერას არ ვიმღერებ, ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, ოღონდ არ ვიცი ვისია, არც ტექსტი, არც მუსიკა, როგორც ვიცი ხალხურია, მაგრამ არ ვიცი ზუსტად, ამიტომ არ წერ სტუდიურად და საერთოდ ნებართვის გარეშე არაფერს არ ვაკეთებ. თამას რადგან სტუდიურად ვერ წერ და ძალიან მიყვარს აქ შევასრულე. მაშას ეს ცოცხალი შესრულება ჩვენებურზე მეგობრებო უსმინეთ და ისიაუნეთ ფატი ბროლაშვილი. მახსოვს ის ზაფხული თო არა დაურული, მიავიდი რიფებ შერიალით ახედა, მესამოდა მე შენი ჩურჩული, მესამოდა ჩურჩული, მესამოდა ჩაფეხრინა მაგეთა, მესამოდა მე შენი ჩურჩული, მესამოდა ჩურჩული, მესამოდა ჩაფეხრინა მაგეთა. და მე რა მოხდა, დავშორდით ერთმანეთს, სავალი გზები დამრჩება იმედა, პასუხი შენიცი არ უთხრა არავის, არავის არ უთხრა, არავინ გაიგო, პასუხი შენიცი არ უთხრა არავის, არავის არ უთხრა, არავინ გაიგო. შუა ღამე ამსიგის ხმაში ყველა ოცნება ნაიარები, მე დავსადახარ სადახარ ახლა ვის კლავაზე ვის გვერდზე ნაიარები, მე დავსადახარ სადახარ ახლა ვის კლავაზე ვის გვერდზე
თაიარები მახსოვსი საფული მთვარე დავრმული აპლოდისმენტები ფატის და ჩვენ აგზელებთ ურთიერთობას მეგობრებო დღეს ჩემი სტუმრები როგორც მიხვდით სტუდიაში გახლავთ ფატი ბროლაშვილი გიორგი ჯმუხაძე მე გიორგისთან გადავალ ყავს სიტყვით და მინდა რა თქმა უნდა გავარკვიო რატომ ამღერდი საერთოდ გიორგი ზოგადად როდის დაიწყო პირველი ნაბიჯები და რამ გამოიწვია შენი მუსიკასთან დაკავშირება ისევ ფატის შემთხვევაში ოჯახი არის ჩარეული ამ პროცესში თუ დამოუკიდებელი მომღერალი ხარ ოჯახისგან ესე ვთქვა ამ ყველაფერსთან დაკავშირებით იყო ესეთი შემთხვევა ჩემ ცხოვრებაში რომ ბანალურად არ მინდა რომ გამოვიდეს მაგრამ ასე ვთქვათ ბავშვობიდან თლად არა მაგრამ დაახლოებით 8-9 წლის ვიყავი როდესაც ბებიაჩემმა თავი პიანოზე შემიყვანა მასწავლი და დაკვრას რამოდენიმე წელი ვიარ როგორც ასე ვთქვათ ძალიან ბევრი ადამიანი და მესმის ხოლმე ესეთი რამ რომ მე ესა ზიზღდებათ ეს ყველაფერი და ასე მაგრამ საკმაოდ დიდი ინტერესი გამიჩინა 4 წელი ვიწვალე მე საკმაოდ დიდი ინტერესი გამიჩინა ამ ყველაფერმა მაგრამ სიღრმისეული ინტერესი არ გამიჩინა ისე რომ ამ ყველაფერს გავყოლოდი ძალიან მინდოდა რომ ქართული სიმღერები მესწავლარ. დავიწყე სიმღერა ბებიაჩემის ძალიან დიდი დახმარებით, ოჯახის დახმარებით, მაგრამ ბებიაჩემი ყველაზე მეტად იყო ჩართული დარწმუნებული ვარ ახლა მისმენს და მოიგითხავ. მოიგითხავ ბებოს. დიდი სიყვარულით. მეც მოიგითხავ ოჯახის სიყვარულით. ბებიაჩემის დახმარებით და კიდევ რამოდენიმე ადამიანის დახმარებით, დავით ქევხეშვილის კონკრეტულად ჩემი ძალიან ახლო ადამიანის დახმარებით მოხვდი ანსამბლ მართვეში ვალერი ფუტიძესთან. დაახლოებით ეს მოხდა 12-13 წლის ასაკში. ვალერი ქუტიძემ ძალიან ბევრი რამ გააკეთა იმისთვის, რომ არა მარტო ჩემთვის თითოეული ანსამბლის წევრისთვის ყოველთვის გეუბნებოდა, რომ თუ კარგი მომღერლები ვერ გამოხვალთ, გამოხვალთ თითოეული ქვენთაგანი, კარგი ქართველები, კარგი ისა მამულიშვილებიო და ყოველთვის ცდილობდა, რომ ის ქართული სულის კეთება ბოლომდე გაეზიარებინა ჩვენთვის. ვალერის მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით. ამის შემდეგ ფანდურზე დაკვრის სურვილი გამიჩნდა. ძალიან ბევრს ვეძებდი ინტერნეტში შემსრულებლებს და ვცდილობდი რომ მაქსიმალურად ეს ამ ვერჩია ისეთი მინება. ან თვითონ სწავლობდი? არა, ანუ ვეძებდი ვიდეოებიდან, ყველაფრიდან ვეძებდი ინტერნეტიდან რომ მომეძიებინა ვინმე ისეთი ვისთანაც მივიდოდი და ვისწავლიდი დაკვრას. ჩემ და საბედნიეროდ ასე მოხდა ისე რომ ზურასთან მივედი, ბარბაკაძესთან, იგივე ფანდურასთან. ფსმელა უფრო ფანდურათი იცის. ზურასთან მივედი ანსამბლ გენში, სადაც მოღვაწეობდი ასევე რამოდენიმე წელი და ზურამას და ამასავლმაც ძალიან ბევრი რამ მასწავლა და გააკეთა ჩემთვის დიდი მადლობა ასევე მათ. ერთი კითხვაც უნდა დაგისვა, აი ტელეშოუში მოხვედრის მერე ზოგადად იცვლება მომღერლის კარიერა, ცნობადობა, რა ვიცი, შენ თუ გქონდა რამე მსგავსი გამოხმაურება მსვენელებისგან, მას შემდეგ რაც იგივე ჯაჯანიძის შოუში მოხვდი, თუ არ ვცდები იმღერა. აი როგორი გამოხმაურება მოყვა მსვენელისგან ამას? დადებითი თუ ისე რა? ანუ ამ ყველაფერთან დაკავშირებით სიმართლე რომ გითხრათ, ბეგი არ ვიყავი ისე რომ რაიმე დიდი უნდა მოიტანა ამ ყველაფერს. უბრალოდ ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ძალიან დევს ხომ ეს ვიდეო YouTube-ზე მე როგორც ვთქვი. დიახ, არის ინტერნეტში. დიდი გამოწვევა იყო ეს ყველაფერი ჩემთვის და მადლობა ბატონ გიას, სხვა რაკურსის შემოქმედებით ჯგუფს, იმიტომ რომ მათაც მომცეს საშუალება და წარმოაჩინე ეს ჩემი საკუთარი სიმღერა. ეს ყველაფერი იყო ძალიან დიდი გამოწვევა და ძალიან ასე ვთქვათ დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება ჭირდება ადამიანს ამ სფეროში, მით უმეტეს მე არ მაქვს სათანადო გამოცდილება და ყოველდღურად ვცდილობ რომ განვითარდე რაიმე ახალი ვისწავლო და ვცდილობ რომ ერთ ეტაპზე არ ვიდგე და სულ ახალი რამ ვისწავლო და ანუ ძალიან დიდი გამოცდილება იყო ერთგვარი ეს ყველაფერი ჩემთვის და ძალიან დიდი დაფასება. ამ ყველაფერს მოყვა ხალხის სიყვარული, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანად დასაფასებელია რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. გიორგი, მე მინდა გთხოვო ერთი როგორც შევპირდი სვენელებს ერთი
ცოცხალი შესრულება, სანამ ჩვენ ტექნიკურ პაუზაზე გავალთ, დავაანონსოთ რა სიმღერა შესრულდება ახლა თქვენს მიერ და ვისია სიმღერა და ასე შემდეგ. სწორედ იმ სიმღერას შევასრულებ ბეგი, რაზეც საუბრობდი რამოდენიმე წუთის წინ. სიმღერას ჰქვია აფხაზეთი. თქვენის ნებართვით დავაანონსებ თუ შეიძლება. მუსიკა მეკუთვნის მე მიუძღვენი ჩემს გარდაცვლილ ბიძას 19 წლის აფხაზეთში მამუკა ჯმუხაძეს, რომელიც საქართველოსთვის ბრძოლა შეეწირა გმირულად და ასევე არა მარტო ბიძაჩებს, იმ ადამიანებს, ვინც საქართველოს გულისთვის ყველაფერი გააკეთა, რა თქმა უნდა, ყველა იმ ბიჭებს იმაშკა. ანუ როგორც ხვდები, ტექსტის თქვენია ამ შემთხვევაში. ტექსტის ავტორი გახლავთ ჩემ მეგობარი ოთარ რურუა, მოვიკითხა ოთარს დიდი პატივისცემი, დიდი მადლობა მას. მუსიკის ავტორი მეგახლავას და ჩემს სიმღერებში არანჟირებას აკეთებს და ძალიან ხმარება ყოველთვის მახორე ხუიაშვილი და დიდი ასევე მოვიკითხა უმახოს დიდი სიყვარულით. ცოცხალი შესრულება ჩვენებურზე. მაშასე გიორგი ჯმუხაძე ჩვენებურზე, მეგობრებო, ცოცხალი შესრულებით სიმღერა აფხაზეთზე. გიორგი, დიდი მადლობა, ძალიან მაგარი სიმღერა, მე პირადად ძალიან მომეწონა და ალბათ ყველას, ვისაც აფხაზეთი ენატრება. მადლობა გიორგი სამ სიმღერისთვის. ჩვენ კი დაუბრუნდეთ პრემიერის თემას. ფატი, ახლა შენთან გადმოვდივართ ისევ სიტყვით და შენი ახალი დუეტი გიორგი ჯმუხაძესთან ამჯერად. საერთოდ როგორ არჩევ დუეტების თემას, შენ თვითონ წყვეთ თუ ბიჭები მოდიან და ფატი დუეტი გვინდა შენთან, როგორ ხდება? ამ სიმღერაზე ვიტყვი, ეს სიმღერა მე ჩაწერილი მქონდა და გიოს ყოველთვის მოწონდა. აჰა. ჩვენ ისედაც გვინდოდა დუეტი ჩაგვეწერა. ძალიან დიდი ხანი გვინდოდა. სტილობდით და ეს სიმღერა რო ჩავწერე და მოვასმენინე პირველად, ძალიან მომწონდაო ეს სიმღერა, მითხრა და მეთქი არა გვიანი. დიახ. და თუ გინდა გავაკეთოთ დუეტი, თქო და ძალიან და გამოვიდა დუეტი. კი, ეს ტექსტი ჩემი არის საკუთარი, მუსიკა ჩემი არის.
არანჟირება ზაზაგო ჩიტაშვილის და მინდა დიდი მადლობა გადავხადო ზაზაგო ჩიტაშვილს, მოვიკითხო დიდი სიყვარულით და პატივისცემით. ნამდვილად, რა ვიცი, ძვირფასი ხელი აქვს, კარგი სმენა აქვს და ძალიან კარგი სიმღერები მაქვს მე ჩაწერილი ზაზასთან და საერთოდ ბადრისთანაც კაი სიმღერები აქვს ოლიპრად. რა ვიცი, ზაზასთან ჩავწერეთ ეს სიმღერა. თვითონ სიმღერაზე რა სიტყვით? მოეწონება ხალხს, როგორ ფიქრობთ? ეს რა ვიცი, ხალხია და არა, თქვენ როგორ ფიქრობთ? იმედები როგორია? მე ვფიქრობ ბარდები ვისაც უყვარს და უყვარს ბიჭმა მიართვას ბარდები. რევოლუციური სიმღერაა? კი, საერთოდ ბარდები იქნებ მომართვას ვინმე თქვა? იოსაცეობლებოდი. ბარდები მომართვის, დაფიქრეთ, ბარდები მიყვარს ძალიან და დავწერე ეს სიმღერა. კი ბატონო, ძალიან კარგი. მე ფიქრობ შეუყვარდება. გიორგი როგორ ფიქრობს? ბეგი, მინდა აღნიშნო რომ ესტრადული ნამუშევარი არ ფონია ჩემ რეპერტუარში და მადლობა ფატის რომ მასლა ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, ძალიან მომწონდა თავიდანვე და ჩემთან ერთად გააკეთა ეს დუეტი და ასე ვთქვათ, ნერვიულობდი იმაზე და ვღელავდი რომ ესტრადული ნამუშევარი რომ არ მაქვს, როგორ გამომივიდო და ასე ვთქვათ, არ მინდოდა რომ გამეფუჭებინა ასე ვთქვათ ხეშად რო თქვა ესეთ კარგი სიმღერა და მაქსიმალურად ვეცადე და რა ვიცი, მსმენელმა შეაფასოს როგორ გამოვიდა და იმედია მოეწონება ჩვენს მსმენელს. მეგობრებო, დიახ ფატი, რაღაც თქმაქს უბრალოდ. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ იმისთვის რომ ჩემი სიმღერები ტრიალებს თქვენს რადიოში, ძალიან მიყვარს ჩვენებური და ბედნიერი ვარ ისევ და ისევ მე აქ რომ ვარ.